Alexandre Hashem. Мэсэн мутфулис гүйрэв юм гөлний да турме намдүлэ хопи да хөө виқопэт хат да эх Александр Жери ярис ძალიან შემეშინდა რა. კარგი, ეხა ანასტასიას ჯერი არის. ვაიმე! ეს რა არის, პატარა ალექსანდრე? ორი ალექსანდრე არის, აღარ შემილია ორ ალექსანდრეს რა გაუძლებს? რა შეგვე პატარა ალექსანდრე, რეებს აკეთებს? მიესალმე კემაი შენ ორეულს ალექსანდრე. ოი, დაახურე დროზე, დაახურე. ერთ ალექსანდრეს ლივს უძლებ და ეხა ორი ალექსანდრე. ხო. ეხა ალექსანდრე შენი ჯერია. ვაი, პატარა ტასო. ტასო შეხედე, პატარა ტასო. პატარა ტასო მოვიდა. როგორ შეძელით ეს? ტასიკო, აი მე დახურე ორი ტასიკოს გაძლებაც არ შეიძლება. მომისმინეთ ახლა თქვენ რა რებს აჩენთ? რებს აჩენთ რაღაცა? ხიარულ, აბა ახლა მაგალითად ვის შეგილიათ რომ გააჩინოთ შოკოლადი? მე. მოდი ანასტასიას დაუთმოთ, იმიტომ რომ ანასტასია ჟელი არის და აბა რომელ შოკოლადს გააჩენ? თეთრს, თეთრს. კაი ნახოთ, აბა მიდი. რაფერია ეს? თეთრია ახლა? თეთრია ეს სნიკერსია რო არის აქ? თეთრია? ჰა? თეთრია ეს? რაფერია ალექსანდრე? ყავისფერი. ხო, ყავისფერი. რა თეთრი? დახურე არაფერი შეიძლება შეგილე, დახურე. შენაც გააჩნია, აბა მიდი. ნაყის, რომელ ნაყის? ეს არის? ეს როგორ არის? ეს ყავისფერი ნაყინი არის ესეც. ფერები გეშლება თქვენ რა. დაახურე ისე. მოდი ახლა ერთ მეგავაჩე. მე ვიტყვი სიტყვებს, მე ვიტყვი სიტყვებს და თქვენ ერთად ახადეთ ორი. კაი, და ვნახოთ აბა რა იქნება. აკრაბა, ბაკრაბა, ბა! ანასტასია და ალექსანდრე. აი, პატარა ანასტასია და ალექსანდრე. ესენი კარგები არიან. თქვენ კიდე?
არ მიჯერებ ხოლმე ხანდახან. გამარჯობა ანასტასია და ალექსა, მიესალმე თქვენ პატარებს. დახურე ახლა. ვისი ჯერი არის ახლა? ტასო. მოდი ახლა. არა, ერთი წუთი. ასო მოდი ახლა რამე ხილი გავაჩინოთ, ხო? იმიტომ რომ ბავშვებს ხო ძალიან უყვართ ხილი და თქვენ კიდე ხან სპაიდერმენიო, ხან კურდღელიო, ხან ერთი ალექსანდრე გაჩნდა, ხან ტასო გაჩნდა, ხან ორივე გაჩნდა. თქვენ არ მეყოფით ისე და ას. რამე ხილი გააჩნეთ ახლა ბავშვებს, რაც ყველაზე უფრო უყვართ. მიდი ტასო. აბრა მაგარი მამა. ვა, აი ვაშლი. ვაშლი არის მშვენიე. ხო უყვართ თქვენ ვაშლი? კიდე ახლა ეს ვაშლი გავზარდო? ძალიან დიდი ვაშლი კიდე გავხადო? ერთი შემი მაგიური ძალით ახლა ორი და სამი. აი რა ხელა ვაშლი არის. აი დავაპატარაო ახლა. ტან და და შემდეგი მე მგონი ანასტასია ჯერია, ხო? მიდი ანასტასია, რაც. ვაიმე რა არის ეს ფსიქია? ფსიქი დააფარე, ფსიქია, ფსიქი დააფარე, ფსიქია დააფარე. ხუ. საიდან მოვიდა კაცო ეს ფსიქი? რე, სანჩი კაცო თქვენ, რამე ნორმალური გააჩინეთ. გადამრევ თქვენ რა, ალექსანდრე. მიდი გააჩინე. დაბრეთ ხა მომისმინეთ რა მართლა. და ბავშვებო, ეხლა ჩემი თხოვნა უნდა იქნება რომ ორივე ერთად შეეცადეთ და ჩვენი არხის ლოგო გააჩინეთ თუ შეძლებთ, აბა? არა, აბა, აბა. აი, ძალიან მაგარი, ხლარწი TV. მაგარია ბავშვებო, არ ვიცი მე თქვენ როგორ ახერხებთ, რა ძალა გაქვთ. რაღაცა შინაგანი ენერგია, მაგრამ მე მგონი ძალიან საინტერესო ფოკუსები გამოგვივიდა, ხო? ჩვენ ბავშვებს კიდე შევახსენოთ, რომ ხვალ ორშაბათს გვექნება მოკითხვები დილიდან და შემდეგი მთელი კვირა კიდე ძალიან ძალიან მაგარ ვიდეოებს შევთავაზებთ. უთხრათ, რომ ჩვენ მომავალ კვირაში ძალიან მაგარი ჩელენჯები გვექნება და აი სასაული ვიდეოები. აგრეთვე შევახსენოთ ჩვენი Facebook-ის გვერდი, გვერდი ხლარწი TV, რომელიც უნდა მოიწონოთ და და მოკითხვების შემთხვევაში მოგწეროთ პირადში, რათა მოვიკითხოთ ისინი. ეხლა კი დავამშვიდობოთ ბავშვებს.